ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა უფლებებს ახალი გაერთიანება ჰელსინკის ჯგუფი დაიცავს. უფლებადამცველები, ჟურნალისტებისა და თავისუფალ ადვოკატთა მიერ შემდგარი ჯგუფი პოლიტიკური ნიშნით დაკავებულ ადამიანთა საქმეებს შეისწავლის და მათი უფლებების დაცვას ევროპულ სასამართლოში გააგრძელებს. თბილისის ჰელსინკის ჯგუფი ადამიანის უფლებათა კომისიის ბაზაზე შეიქმნა გაერთიანებამ პოლიტპატიმრის სტატუსი უკვე 118 პატიმარს მიანიჭა. ჰელსინკის ჯგუფი პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერის ინიციატივით ჩამოყალიბდა. ამ ჯგუფს შეეცვალა სტატუსი და მას ეწოდა თბილისის ჰელსინკის ჯგუფი, რომელიც ამის შემდეგ იმუშავებს სწორედ ამ სახელწოდებით და პოლიტპატიმართა კონკრეტული საქმეების განხილვის განაგრძობს. დღეს მოსემთ უკვე 118 ასეთი პოლიტიკური პატიმარი გახლავთ და ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ ვითანამშრომლოთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჰელსინკის ჯგუფები არის მთელი სოფლიოს მასშტაბით შექმნილი.